BMG ევაჭყონიას დღევანდელი სტუმრები საქმიანი ნდირის მაყურებლებისათვის კარგად ნაცნობი Nexia International-ის მმართველი პარტნიორები არიან. 2018 გეგმებზე თავად სტუმრები გვეტყვიან, დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ და მაინც გასული წლის შედეგებიდან მათ წარდგენამდე 2017 წლის კომპანიის მიღწევები უნდა გამოვყოთ 170%-იანი ზრდა და 300-ზე მეტ პარტნიორთან თანამშრომლობა. ივა, გილამშვიდობის, მივესალმებით შენ სტუმრებს. საკმაოდ უხვად არიან დღეს წარმოდგენილები და დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტი ამბით. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, სრულიად საქართველოს მიულოცა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. წარმატებებს უსურვებთ ჩვენ ქვეყანას. საკმაოდ კარგად დაიწყეთ ძვირფასო, სწორად იყო წარდგენილი. Nexia International-ის წარმომადგენლობა 2014 წლიდან საქართველოში არის Nexia TA, მისი მმართველი პარტნიორები, ბატონი დავითი და ბატონი ბორისი ბრძანდებიან დღეს ჩემთან სტუმრად, სამწუხაროდ ბატონმა გელამ ვერ მოახერხა, დღეს ჩვენთან ერთად ყოფილიყო და მოვიკითხავთ პირდაპირ ეთერიდან. საკმაოდ საინტერესოდ ვითარდებოდა ამ 3-4 წლის განმავლობაში მოვლენები და ნამდვილად საკმაოდ სწრაფი ზრდა იყო, რაც პირდაპირ ვთქვათ, Forbes-ის ყდაზეც საკმაოდ სიმბოლურად აისახა კიდევაც ეს ყველაფერი და გამომდინარე იქიდან რომ მე გახლავართ მარტო და თქვენ ორნი ხართ ძალიან გამიხარდება ბატონი გიორგი ისაკაძეს თუ ხანდახან დამეხმარება ხოლმე კითხვების დასმაში. მოხარული ვიქნები ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ თქვენც თვალყურს ადევნებთ მათ წარმატებას მათ მოქმედებებს საქართველოს ბაზარზე მოდით ესე ვიტყოდი, რამდენად სწორად ვითარდებიან და ანუ რაღაცა გარკვეული მეტრიც არის ბევრისთვის და ბევრისთვის სამაგალითოც არის და ბევრს ურჩევდი კიდევაც რომ მიებადათ ამ ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის. მე წარმატებულ ეთერს უსურვებ ივაჭყონიას, კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს Nexia International-დან. მეც ვიზიარებ იმ წუხარებას, რომ ჩვენთან ერთად არ არის გელა მღებრიშვილი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სხვადასხვა პროფესიულ საკითხებზე გელას აუცილებლად უახლოეს მომავალში მოვიწვევ, მანამდე კი დავით და ბორის წარმატებულ ეთერს უსურვებ. მადლობა ბატონო გიორგი. მოდით დავიწყოთ 2017 წლით. 2017 წლით, იმიტომ რომ განსაკუთრებით დიდი ნახტომი მაინც 2017 წელს გააკეთა Nexia TA-მ და საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია. თუ რა იყო ყველაზე წარმატებული თქვენთვის ეს თუ შეიძლება თქვენ გითხარით ბატონო დავით. მოგესალმები ივა, მოგესალმებით მაყურებელს, მიულოცავს ყველას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. 2017 წელი ძალიან წარმატებული წელი იყო ჩვენი კომპანიისთვის. ყველაზე გამორჩეული ჯილდო, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ როგორც პარტნიორებს ძალიან გვიამაყება, ეს იყო სან-ფრანცისკოში, როცა ჩვენ წლიურ კონფერენციაზე ვიმყოფებოდით 125 ქვეყნის 650 ოფისს შორის წლის კომპანია, დასახელდა ქართული ოფისი, წლის კომპანია მრავალ კრიტერიუმებიდან გამომდინარე დგება და ეს ყველა ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი რა იყო? ყველაზე მთავარი კრიტერიუმი იყო ერთ-ერთი ხარისხი, ჩვენ ამ კუთხით ანუ ორი ხარისხის კონტროლი გავიარეთ, ესე ვთქვათ Nexia International-დან და ორივე ძალიან წარმატებით შევასრულეთ და ეს იყო კიდევ ისინი დარწმუნდნენ რომ საქართველოში ჩვენ ბაზარს ნამდვილად მაღალი ხარისხის მომსახურებას ვთავაზობთ, სხვა კრიტერიუმებიც იყო ხა იგივე ქსელის ქვეყნებთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, უამრავი კონფერენცია ბიზნესის განვითარებისთვის, აი ტრანსფერ პრაისინგის კონფერენცია იყო ძალიან მასშტაბური ორდღიანი და ჩვენი გერმანელი და იტალიელი პარტნიორებთან ერთად ჩავატარეთ რა ვიცი მშენებელთა ასოციაციასთან მქონდა კიდე ესეთი მასშტაბური და სხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთანაც აი ესე ვთქვათ აი ჩვენ ყველა რგოლში თანაბრად განვითარდით. გვაქვს ესევე უნიკალური ნიშები, რაც უფრო გამოგვარჩევს ბაზარზე, აი მაგალითად ტრანსფერ პრაისინგის კუთხით ახლა ბაზრის ლიდერებით ვართ, აი განხორციელებული პროექტების თვალსაზრისით თორემ ვჭერებთ. ბატონო ბორის, ხარისხზე იყო აქ საუბარი და ნამდვილად საინტერესოა, რამდენად ახერხებთ ხარისხის მაქსიმალურად გაკონტროლებას. გამარჯობათ, მივესალმებ მაყურებელს, მიულოცავ ბრწყინვალე დღესასწაულს, აღდგომის დღესასწაულს. ნამდვილად ივა ზოგადად რო აღნიშნოთ ნებისმიერი კომპანიისთვის ხარისხის შენარჩუნება და კონტროლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეხლა ზოგადად ჩვენაერ ტიპის Nexia ტიპის კომპანიისთვის გულისხმობ აუტორულ კომპანიას კიდევ ორმაგად საპასუხისმგებლოა ეს ხარისხის შენარჩუნება. ანუ რეალურად რო ავიღოთ თვითონ კლიენტი კომპანიისგან თქვათ გარკვეული მომსახურებების ფარგლებში კომპანია ნაწილობრივ ამ მთლიანად მიანდობს თავის ფინანსებს, აღრიცხვას, აუდიტორულ კომპანიას და
ამ შემთხვევაში ხარისხიანი მომსახურების გაწევა კიდევ უფრო საპასუხისმგებლოა და ვთქვათ პირდაპირ პროპორციულად არის კავშირში ამ კომპანიის, კლიენტ კომპანიის კეთილდღეობაზე. ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ შიდა ვთქვათ ის კონტროლები რაც გვაქვს დანერგილი კომპანიაში უზრუნველყოფს იმ მაღალ ხარისხს რომელსაც ვთქვათ უწევთ ამ კლიენტ კომპანიებს მომსახურებას ამ ხარისხში პლუს ემატება ის გუნდი პროფესიონალების ვთქვათ რომელიც ჩვენ კომპანიებში არის დღევანდელი მდგომარეობის და ეს ამ გუნდის შექმნაში საკმაოდ დიდი რესურსი ჩადო თვითონ კომპანიამ Nexiam თავისი საწყის ეტაპზეც განვითარების საწყის ეტაპზეც და დღევანდელ მდგომარეობაში უკვე არის ის გუნდი ვისაც შეუძლია ნებისმიერ პრობლემის არსებობის შემთხვევაში დაუდგეს ვთქვათ კლიენტს და მას ამ პრობლემის გადაჭრაში დაეხმაროს გაუწიოს კონსულტაცია და ამ ნაწილში მყარად არის მოკლედ ამ გუნდთან მიმართებაში და ასევე დავითმაც აღნიშნა ის ხარისხის კონტროლი და ის მესიჯები რაც მოდის თვითონ Nexia სათავო ოფისიდან, იმიტომ რომ თვითონ მათი მიდგომაც არის, რომ თავის ქსელში არსებულ კომპანიებს ყოველთვის თხოვენ, რომ პირველ რიგში შეინარჩუნეთ ხარისხი და ამისთვის სულ მუდმივად მონიტორინგით ხორციელდება მათ წევრ კომპანიებში, ანუ დავითმაც აღნიშნა, რომ ჩვენ 2017 წელს გავიარეთ ბოლო ხარისხის კონტროლი საკმაოდ წარმატებით. პლუს ეს დღევანდელ საქართველოს უკვე რეალობაშიც შეიქმნა სამსახური, რომელიც თქვათ ახორციელებს ანუ აუდიტორული კომპანიების ხარისხის მაჩვენებლებს, აკონტროლებს და მათ სტატუსებს ადგენს. რა სამსახურია ეს არის ბუღალტერული აღრიცხვის აუდიტის ზედამხედველობის სამსახური, რომელიც არა მარტო აუდიტორულ კომპანიებს, სხვა კომპანიებსაც ამოწმებს და თქვათ შეამოწმებს. ანუ ზედამხედველობას გიწევთ თქვენ. ამეტავზე ხო უწევს აუდიტორულ კომპანიებს და წინა წელს გავიარეთ ეს ხარისხის რა თქმა უნდა საკმაოდ წარმატებით. და ზოგადად ეს ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვცდილობთ რომ ეს ხარისხი შევინარჩუნოთ და გქონდეს ის ხარისხი რაც უკვე დამკვიდრდა რეალურად ქართულ ბაზარზე როგორც Nexias მომსახურებას ხარისხიან მომსახურების გაწევა. მოდი დაუბრუნდეთ თავარ თემატიკას შევეხოთ უფრო სწორედ ეხლა რატომაც ვართ აქ მოსული და მე მაინც ვთვლი რომ 170%-იან ზრდაში ნუ რაღაც ძალიან კარგად ჟღერს რა ეს 170%-იანის და 2017 წელს მაინც ლომის წილი მიუძღვის დაახლოებით 50% მას ჩვენ შორის გაფორმებულ მემორანდუმს. დასიტყვით ბატონები. მე მგონი ესეც არის, იმიტომ რომ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია დღესდღეობით უკვე 60-მდე კომპანიას აერთიანებს, საკმაოდ მსხვილ კომპანიებს, საშუალო კომპანიებს და აგრეთვე მცირე კომპანიებს, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც იურიდიული კონსულტაცია, აგრეთვე საგადასახადო კუთხით, მით უმეტეს რომ 2017 წელს გარკვეული ცვლილებები შევიდა და თქვენაირი პროფესიონალი კომპანიის მხრიდან კონსულტაციები საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და ამიტომ ვთვლი რომ საკმაოდ წარმატებულად დავიწყეთ ჩვენ 2017 წელი და უკვე 2018 წელს 2017 წელს გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში სადაც ერთ-ერთი პუნქტი იყო წელიწადში ორჯერ უნდა ჩატარდეს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციისთვის სემინარები 13 აპრილს იმართება პირველი სემინარი აქვე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ გია პირადაშვილს და ზვიად გურაშვილს ჩვენი ასოციაციის წევრებს ვინივერიას დამფუძნებლებს აგრეთვე რომლის პრობლემებაშიც არის როიალ ბატონი ილიას ტბაზე სადაც გაიმართება ეს ჩვენი კონფერენცია და მოდი მცირედით ვისაუბროთ იმ კონფერენციის შესახებ ანუ რაზე იქნება რა თემებს შეეხებით და ვიცი რომ ძალიან ბევრი კომპანია მოდის უკვე ვიცი კი ნამდვილად ძალიან საინტერესო სემინარი გველოდება საინტერესო კონფერენცია ადგილით შესანიშნავია შერჩეული ნამდვილად სასიამოვნო და საინტერესო იქნება ორივე ერთდროულად ნუ ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ ბიზნესის განვითარება ზოგადად Nexia ყოველმხრივ ცდილობს ხელი შეუწყოს ამ შემთხვევაში დისტრიბუციის სექტორი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი ბიზნესში უამრავი ადამიანი არის დასაქმებული ამ სექტორში და საკმაოდ დიდ გადასახადებსაც იხდის ამიტომ ამ სექტორის მდგრადი განვითარება ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია. ნამდვილად ესე არის. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ამორჩეული სამი ძირითადი თემატიკა. პირველი იქნება ბუღალტერულ საკითხებზე და ფინანსურ საკითხებზე. გამომდინარე იქიდან ბორისმაც ახსენა, რომ ანუ ესე ბუღალტერი არის ანგარიშგების სამსახური უფრო ანუ კონტროლი მკაცრდება და უფრო მოითხოვება უკვე აღრიცხვიანობა კომპანიებს ხოლის მოწესრიგებული და რაც ცალსახად კარგია. ნამდვილად ამ კუთხით ჩვენ რამოდენიმე მნიშვნელოვანი სტანდარტი გვაქვს, რაც უშუალოდ დისტრიბუციის სექტორს ეხება და
იმას დეტალურად მიმოვიხილავთ და სწორ აღრიცხვიანობის კუთხით კონსულტაციებს გავუწევთ ამ დისტრიბუციის კომპანიებს, ასევე საგადასახადო კანონმდებლობაზე გვექნება საუბარი და იქ შესულ ცვლილებებზე, რაც განსაკუთრებით ამ დარგს ეხება და ის პლუსები, მინუსები და ის გამოწვევები და საფრთხეები, რაც შესაძლოა აქედან იყოს, რა ის სწორი დასკვნები გააკეთოს და მომზადებული შეხვდეს, ასე ვთქვათ, ამ ცვლილებებს და ასევე მესამე მნიშვნელოვანი საკითხია იურიდიული კუთხით კონსულტაცია. როდესაც კომპანიები ხელშეკრულებას აფორმებენ, რომ რა პუნქტებს მიაქციონ ყურადღება, რა არის ფარული რისკები შეიძლება, რასაც ვერ ხედავდნენ, ასე ვთქვათ, და უკვე ჩვენ კონსულტაციის შედეგად დაინახონ და მე სწორი გადაწყვეტილებები მიიღონ და მიაქციონ იმ შესაბამის მუხლებს და შესაბამის პუნქტებს, სანამ კონტრაქტზე ხელს მოაწერენ, ან მოითხოვონ, ვთქვათ, იგივე ეს მომწოდებული იქნება თუ ვთქვათ, ვისაც რეალიზაციას ანხორციელებ იმ კომპანიებისგან, აი ამ კუთხით მათთვის ნორმალური პირობების შეთავაზება. კი, ნამდვილად ვიტყოდი, რომ ეგ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა არის სადისტრიბუციო კომპანიებისთვის, როგორც ადგილობრივი ხელშეკრულებები, სადაც სამწუხაროდ არის გარკვეული პუნქტები, რომელიც სავალალო მდგომარეობაში ახდებს და ხშირ შემთხვევაში ყურადღებას დეტალურად არ ვაქცევთ ხოლმე და აგრეთვე საერთაშორისო კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებებიც, რომელიც რიგ შემთხვევაში კვლავ იმის გამო, რომ სათანადო ყურადღება არ აქვს მიქცეული, კაბალურ ვითარებაში აგდებს ჩვენს ქართულ კომპანიებს და იმედი მაქვს, რომ ეს ყველა პრობლემა აღმოიფხვრება. მოდით ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე, რას გეგმავს Nexia TA? ზოგადად გეტყვით ამ სამომავლო გეგმებთან მიმართებაში, რეალურად რო ავიღოთ, ჩვენ ის წელი 2017 წელი რაც შევაჯამეთ და დავასრულეთ. ფაქტურად 2017 წელს გვქონდა უკვე გაწერილი წლევანდელი წელთან მიმართებაში თუ რას დავგეგმავდით და იყო ეგ სტრატეგიული გეგმები და მიზნები, რო გადავხედოთ ახლა პირველ კვარტალს, რაც უკვე დავასრულეთ, ფაქტურად ის მიზნებს და გეგმებს მივყვებით და ფაქტურად შევასრულეთ მთლიანად და ჩვენი ზოგადად მოლოდინები არის, რომ მომავალშიც იგივე ხაზით განვაგრძოთ ჩვენ პროცენტულად გავიზრდებით ისე თუ როგორ არის? პროცენტულად რაც არა მარტო პროცენტულად. სტრატეგიულ გეგმებში გაწერილია, რომ ეს პროცენტულიც დაიქნება მინიმუმ იმდენი, რაც იყო წინა წელს და რა თქმა უნდა მაქსიმუმი უფრო მეტიც შევეცდებით. ანუ პრინციპში ამ გეგმებზე ბევრი ვისაუბრეთ, უბრალოდ გამოვყოფთ ახლა სტრატეგიულ გეგმებში, რაც ისევ კავშირში ამ 13 აპრილის შეხვედრასთან დაკავშირებით, თქვათ, Nexia-ს აკადემიის ხაზს. ანუ ზოგადად Nexia აკადემია თვითონ Nexia-სთან კომპანიასთან ერთად ვითარდება და იზრდება მასთან ერთად. წლის დასაწყისში Nexia აკადემიამ გააკეთა რებრენდინგი, დაიმატა გარკვეული ადმინისტრაციული კადრები და რესურსები ჩადო იმაში, რომ თქვათ, რათა უზრუნველყონ, ანუ ზოგადად ეს ლექცია სემინარების უფრო ფართო არჩევანი მომხმარებლებისთვის და პლუს რომ ეს ორგანიზება ამ ლექცია სემინარების მოხდეს უფრო ხარისხიანად. ანუ აქ იგივე 13 აპრილს დაგეგმილი კახეთში ჩვენი სემინარი მთლიანად ორგანიზებული იქნება აკადემიის მხარდაჭერით და ასევე თქვენი მხარდაჭერით, რითაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით. იგივე რაც ვახსენეთ, სადაც ეწყობა ეს ყველაფერი, მაგას ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით. და ფაქტურად მსგავსი ტიპის შეხვედრები ჩვენ უკვე წინა თვეშიც გავაკეთეთ, აღნიშნავდი ასევე გერმანიის ასოციაციის ფარგლებში, სადაც მსგავსი ტიპის სემინარი გავაკეთეთ, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ფარგლებში იყო ეს სემინარები, ძალიან დადებითი გამოხმაურება და მხარდაჭერა პოვა ამ სემინარებს და ფაქტურად ვფიქრობთ, რომ უკვე წლის მეორე ნახევარში იგივე ასოციაციებში და არა მარტო ამ ასოციაციებში სხვა ჯგუფებთანაც გავაკეთოთ იგივე მსგავსი ტიპის აქტივობები და გავაცნოთ ამ ბიზნესის წარმომადგენლებს მათთან მიმართებაში არსებული საკანონმდებლო ცვლილებები და ასევე სტანდარტებში შემავალი ცვლილებები, ბუხალტერული აღრიცხვის და ფინანსური ანგარიშების სტანდარტებს გულისხმობ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ კუთხით ინფორმირება გავუწიოთ ამ ბიზნესის წარმომადგენლებს. ანუ თავარი დღევანდელი მდგომარეობით ფაქტურად აკადემიაში უკვე მიმდინარეობს რამდენიმე ხანგრძლივი გრძელვადიანი ლექციების და ასევე არის მოკლევადიანი კურსებიც, სადაც ასევე დასახულ სტრატეგიულ გეგმებს სწორად მიყვებით, რამე სხვა დამატებდით. დავამატებ 2018 წელს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და უკვე ამ კუთხით 17-იც ჰქონდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა, ანუ საკონსულტაციო მიმართულება, ეს ეხება როგორც ბიზნეს კონსულტაციებს, ასევე ბიზნეს შეფასება
ქონების შეფასება, HR სტრუქტურირება, ვთქვათ, შიდა პროცესების გამართვა, რაც კომპანიებს ხენ დიდი მოთხოვნა, იმიტომ რომ აქ ეხა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს აი ამ კუთხით რა პრობლემები და ჩვენ სწორი კონსულტირებით ეს პრობლემები უგვარდებათ, შესაბამისად მოთხოვნაც გვეზრდება. ამას სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორები ძალიან გვეხმარებიან, ჩვენი მალტის ოფისი მთლიანად მთელ დაწყებული დიდი ბრიტანეთიდან დამთავრებული, ვთქვათ, ემირატებით დასრულებული, ამ მთლიანად ჩვენ ექსიაში ამ კუთხითაა სპეციალიზებული და მარტი პარტნიორები, ჩვენ არაერთი პროექტი გავაკეთეთ საქართველოში. მნიშვნელოვანი იქნება ასევე არსებული მიმართულების განვითარება, რაც იგივე საგადასახადო მიმართულება, აუდიტი და საბუღალტერო მიმართულება ყველა სტაბილურად ვითარდება და აგრძელებს, ვთქვათ, ესეთი მაღალი შედეგების ჩვენებას და იურიდიული მიმართულებაც, რა თქმა უნდა, აქტუალურობიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით ერთს კითხავთ, დღესდღეობით რამდენ კომპანიას ემსახურებით? დაახლოებით 300-ზე მეტ კომპანიას, 300-ზე მეტი ესეთი პარტნიორი გვყავს, რაც ძალიან გვეყამება, მათ შორის თქვენი ასოციაციის წევრებიც რაოდენიც აიგონ წარმოდგენილი და გაიზრდება და ძალიან შთამბეჭდავი ციფრი არის და გისურვებდით, რომ წელს ყოფილიყოს მინიმუმ 200%-იანი ზრდა და არა 70-იანი როგორც 2000 კომპანიას ბატონობა, ანუ დაგეგმილი გვაქვს რომ ისევ საქართველოში რაც ესეთი არასდროს მოხდა, რომ ორივე ჯერ ეს თასი ერთ და იგივე ქვეყანას აეღო და ჩვენ ძალიან მუნდომებული ვართ. იმედოვნებთ და პარტნიორობით ხარდაჭერა ჩვენი ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორი კომპანია ხართ და ამიტომ ჩვენი მხრიდან ყოველთვის იქნება ხარდაჭერა, რა თქმა უნდა. წარმატებები მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებები მინდა უსურვო Nexia International-ს, რომელიც გახლავთ სოფლიო დიდ ათეულში შემავალი კომპანია და თქვენ ხართ იმ ორგანიზაციის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი, რომლის წარმატებაც Nexia TA-ის საქართველოს ოფისის წარმატება განაპირობებს ჯამურად Nexia International-ის წარმატებას და თქვენი წარმატება აისახება ქვეყნის წარმატებაზე ზოგადად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადო, ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონ გელას მოუხადო და იმ გუნდს, რომელიც ამ წარმატებისთვის ერთობლივად ზრუნავს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბატონ გიორგის, რომ მოგცა იმის საშუალება, რომ ეთერით გაგვეჟღერებინა კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ყოფილან თქვენი სტუმრები Nexia-ს წარმომადგენლები. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია ნაღდგომებსაც ფორმაშია. მადლობა ივაჭყონიას ყველაფრისთვის და ძალიან საინტერესო სტუმრებისთვის ვადასტურებ, რომ დავით ლომიძე, ბორის მეგრელიშვილი და გელო მღებრიშვილი, რომელიც მოვისაკლისეთ დღეს და Nexia TA არიან ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორები და ძალიან ვხარობთ მათი შედეგებით. მე მათ უსურვებ Forbes-ის სხვა ტიპის ლისტინგში მოხვედრას, პიროვნულადაც და კომპანიასაც და იმ პრიზების აღებას, რომელიც გაცდება Nexia-ს ძალიან მნიშვნელოვან ნეტვორკს მსოფლიოს მასშტაბით და მათ უფრო დიდ და უფრო დიდ აღიარებას მოუტანს. წარმატებები.